ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩემი გადაცემის სტუმარი. როგორ ხართ? თქვენ მოწვევისთვის კარგად თქვენ როგორ ხართ? კარგად, მადლობა. როგორ ახერხებ იყო 4 შვილის დედა და მუდმივად ასეთ ფორმაში? ძალიან ბევრი მეკითხება მაგას ერთად სოციალურ ქსელებში ხოლმე ყოველდღე მაგას წერენ, როგორ ვახერხებ, რომ იყო ესეთ ფორმაში. რო გითხრათ, რომ დიეტაზე ვარ და განსაკუთრებულ კაცების რეჟიმს ვიცავ, მოგატყუებთ. ვფიქრობ, რომ გენეტიკის დიდი დამსახურება და ძალიან ბევრს მოძრაობ. ძალიან ბევრს. ვარჯიშობ თუ ფეხციაროს არ სამწუხაროდ მეოთხე საკე ის რომ არის და აქედან გამომდინარე სადღაც 6-დან 9-მდე ვარჯიში არ შემიძლია. ფეხით დავდივარ ძალიან ბევრს. ანუკი, დღევანდელი ანუკი არეშიძე ბევრი მიზეზის და გამო მუდმივად ყურადღების ცენტრშია, მაგრამ ნაკლებად ვიცით შენი ბავშვობის შესახებ, რომ მოგვიყვე, როგორ გარემოში იზრდებოდი. ჩემი ბავშვობა არის ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე ტკბილი მოგონება. არ არსებობს დღე არ გავარო, ჩემი ბავშვობის დღეები არ გამახსენდეს, იმიტომ რომ ისეთ გარემოში გავიზარდე, სადაც იყო ძალიან დიდი სიყვარული, ბევრი ფერები, აი მართლა ძალიან ლაღი ბავშვობა მქონდა, იმის მიუხედავად, რომ ჩემმა თაობამ ცოტა რთული პერიოდი გაიარა ბავშვობის ეტაპს გულისხმობ, არ იყო ბავშვად გაზი, დენი და ასე შემდეგ და სკოლაში უფრო ციოდა ვიდრე გარეთ. მაინც ყველაზე კარგად მახსენდება, იმიტომ რომ ჩვენ დროს არ იყო ეს ინტერნეტი და დღევანდელი ქართობის საშუალებები, უფრო მეტი კომუნიკაცია მქონდა ბავშვებთან, რაც თეატრალურ დადგმებს ვაკეთებდით, ასევე მუსიკალურს და მოკლედ ძალიან ისეთი მრავალფეროვანი და საინტერესო დღეები მაქვს გატარებული. ხშირად ყვავდა ხოლმე სტუმრები, იყო რაღაცნაირად ესე სიმღერები და მოკლედ ძალიან ბედნიერი დღეები მაქვს გატარებული. მეგობრული ურთიერთობა გქონდა მშობლებთან? კი და დღემდე ესე ვართ. აი ვის გქონდა ყველაზე მნიშვნელოვანი როლი შენს ბავშვობაში? დედას. დედა ჩემი არის ჩემთვის პირველი ადამიანი, ყოველთვის ვიზაც ვფიქრობ ხოლმე, რომ რაღაც ნაბიჯს რო გადავთქვავ, იმიტომ რომ სულ ყოველთვის კრიტიკულად არის ჩემი მიმართ განწყობილი, უფრო მეც მოითხოვს. მისი დამსახურება ის, რომ 5 წლიდან ძალიან აქტიურად ცეკვიდან დაწყებული ყველანაირ აქტივობებზე დავდიოდი. კვირა დღე არ მიყვარდა, იმიტომ რომ მხოლოდ მუსიკა მქონდა და ჩემთვის ეს ტრაგედია იყო, რომ აი ერთი რაღაცა მქონდა დღეში. და დედა იყო ადამიანი, რომელიც ყოველთვის ყველგან აი რქებით მაწვებოდა, იმიტომ რომ არ ვარ ეგეთი ტიპი, რომ რაღაცებში მოვიდომო და გამხადა ძალიან შრომის მოყვარე. როგორ ფიქრობ, შენც ისეთივე დედა ხარ, როგორც დედა? კი. მინდა რომ ეგეთი დედა ვიყო და იმიტომ რომ დედა ჩემთვის მაგალითი იყო და არის. ლექციებს კითხულობდა, სწავლობდა, თან მუშაობდა, სამშვილს წვდიდა, მაშინ ეს ძიძების ინსტიტუტი არ იყო და მაგის დამემხედავად აღზრდაში ძალიან დიდი როლი ითამაშა, ანუ ყველაფერი გვასწავლა, რაც შეიძლება, რომ ბავშვს და შვილს ასწავლოდა. ეს არის ჩემთვის მაგალითი, რომ შეუძლია ქალს იმუშაოს, ქონდეს ძალიან აქტიური ცხოვრება, მაგრამ შვილებს როგორც შენახება დრო. ანუკი, სულ პატარა იყავი, 14 წლიდან დაიწყო შენი სამოდელო კარიერა. 12 წლიდან. აი როგორი იყო პირველი ნაბიჯები, როგორ გახსენდება? 12 წლის ასაკში მიმყვანეს სამოდელო სააგენტო ნატალიში, იმიტომ რომ ვიყავი ძალიან ბიჭური გოგო და უნდათ რომ ცოტა რაღაცა ქალური ელემენტები მქონოდა, იმიტომ რომ ძირითადად ბიჭების გარემოში გავიზარდე. ანუ ორი ძმები, მათი მეგობრები, ბიძაშვილები, მამიდაშვილები და სხვა ინტერესები მქონდა. თან ძალიან მალე ავიყარე ტანი, ვიხრებოდი და მოკლედ ბევრი მიზეზი იყო. ძმები არ აპროტესტებდნენ? თავიდან კი, მაგრამ მე ძალიან მიხაროდა, ძალიან ბედნიერი ვიყავი. ბევრი მეგობარი შევიძინე, საინტერესო წლები მაქვს გატარებული იქ. პირველი ნაბიჯები იყო, მე მგონი თორცდები ავთანდილის ჩვენება. შემდეგ თან უნდა ინგოროყა და მე უკვე ესე ნელა-ნელა განვითარდა. როდის აირჩიე და როგორ შენი პროფესია? თუ გახსოვს, როდის გადაწყვეტე? ჩემი პროფესია ავირჩიე, როდესაც არის და მომივიდა მოწვევა. რაც მაშინ ძალიან ჩაკეტილი იყო და ძალიან ცოტა გოგოს ქონდა საშუალება, რომ წასულიყო უცხოეთში და მაშინ მივხვდი, რომ მქონდა იმის შანსი, რომ ჩემი თავისთვის პირველ რიგში დამემტკიცებინა, რომ ამ სფეროში შემიძლია ჩემი სიტყვა ვთქვა. პარიზში წავედი თავიდან და მერე წავედი მილანში. წავედი და დავრჩი. და ყველასთვის საყვარელი ისტორია არის თქვენი და კახას სასიყვარულო ისტორია, რომ მოგვიყვება. მილანში გაიცანით ერთმანეთი. მილანში გავიცანით ერთმანეთი, მანამდე არ ვიცნობდით ერთმანეთს. როგორც ხდება ხოლმე, ჩვენ საერთო ოჯახის ახლობლებით მოხდა ჩვენი დაკავშირება, იმიტომ რომ მაშინ პატარა ვიყავი, ჩემი მშობლებიც ნერვიულობდნენ. რამდენი წლის იყავი მაშინ? მაშინ ვიყავი 18 წლის. კახა უფროსია.
კახა არის ჩემზე 11 წლით დიდი. და უბრალოდ შევხვდით ისე გავიცანით ერთმანეთში და თურმე მე როგორც გავარკვია. პარიზიდან ერთხელ მქონდა პირდაპირ ჩართვა და მაშინ უყურებია. და მაშინ გაიცნობდით ერთმანეთს. ხო, მაშინ და მე მითხრა რომ შეგხვდიო მე გამახსენდა რომ შენის გოგო იყავი რომელიც მომეწონაო და ძალიან ნელა დაიწყო თავიდან და მე ყველაფერი ძალიან ჩქარა. აი შენ თვითონ როდის მივხვდი რომ კახა იყო ეს ადამიანი ვისაც გინდოდა ცხოვრება და გეკავშირებინა? ალბათ ჩვენი გაცნობიდან სადღაც 2 თვეში. 2 თვეში. რამდენ ხანში შექმენით შემდეგ ოჯახი? მალე 6 თვეში შევქმენით ოჯახი. აი რა არის კახას ის თვისება, რომელმაც მაშინ ყველაზე მეტად მოგხიბლა? სულ ვაკრიტიკებდი ხოლმე და რო გავიცანი, მაშინაც სულ რაღაცნაირად კონფლიქტში ვიყავით ხოლმე. რაღაცებში არ ვეთანხმებოდი, ბევრ რაღაცაში არ ვეთანხმებოდი და რო გავიცანი, მაშინ მივხვდი, რომ საერთოდ სხვანაირი ადამიანი, ანუ როგორიც ჩანს, იმაზე ბევრად კიდევ უფრო კარგი და კეთილი ადამიანი, რაც ძალიან იშვიათია. და მისმა ადამიანობამ მომხიბლა ძალიან და ყურადღებიანი იყო ძალიან. დღემდე ვიცი, რომ ძალიან შეყვარებული წყვილი ხართ, მაგრამ თავიდან როდესაც პირველი ნაბიჯები იყო თქვენი სიყვარულის, როგორ გამოხატავდა ამ სიყვარულს, აი როგორ იყო შეყვარებული? ჩუმად. აი ჩუმად რაღაცნაირად აი ხო ფერი წახდა და რაღაცაში შიგნიდან იწოდა და ამას რო გრძნობდი ეს კიდე რაღაც იმიტომ რომ მე ძალიან ემოციური ვარ ყოველთვის გამოხატავ ვიძახი ხო და კახა პირიქით სულ ყველაფერს აი ჩუმად და თვალებით რომ ელაპარაკებოდა ეს იყო ჩემთვის ყველაფერი მიუხედავად იმისა რომ შენ თვითონ იყავი ძალიან ლამაზი გოგო როგორც დღემდე ალბათ მასაც ყავდა ძალიან დიდი თაყვანისმცემლების არმია დარწმუნებული ვარ. როგორ რეაგირებდი ამაზე? ქონდა თუ არა ნაწილობრივ კონკურენციის განცდა, თქვა, სხვა გოგოების? არა და გეტყვით რატომ? თვითონ, ანუ არც მქონია ესეთი სიტუაცია, რომ ვიღაცასთან კონკურენტად მეგრძნო თავი და იმდენად პატარა ასაკში მოხდა ეს ყველაფერი. აი დღეს რომ მოხდარიყო, შეიძლება და რაღაცებზე მეეჭვიანა ასე შემდეგ, მაგრამ არც უფიქრდებოდი. ანუ რაღაცნაირად არ მაინტერესებდა თუ არ ვაკვირდებოდი არ არა ალბათ საკუთარ თავშიც დაჯერებული შეიძლება მაგრამ აი არც ვფიქრობდი მაგაზე პირველად რომ ჩავედით კიევში აი როცა მიყვანა საღამოს სავახშმოდ მაშინ მივხვდი რომ აი ძალიან ისეთი ყურადღების ცენტრში მოიქცა საოცრად მithumetes მის გვერდზე რომ ქალბატონი დაინახეს და თან არ ვიცი რაღაცნაირად გამიხარდა ის მომენტი რომ ან წარმატებასთან ერთად სხვებისთვისაც საინტერესო იყო. როგორ რეაქციას ხედავდი მათი მხრიდან, როდესაც მიხვდნენ რომ ანუკა გააკეთა თავისი არჩევანი? არ ვიცი, ალბათ რა ცოტა გულდაწყვეტილებიც იყვნენ, არ ვიცი. თქვენ კიევში ცხოვრობდით, ხო, გარკვეულად? არა, ჩვენ კიევში არ ცხოვრობდით ესე, უბრალოდ თბილისში რა ჩამოვდიოდით ხოლმე, ყოველთვის კიევით მოვდიოდით და სადღაც 3-დან 5 დღემდე ვატარებდით ხოლმე იქ. და ყველას აქვს ის განცდა, რომ ჩვენ ცხოვრობდით იქ, უბრალოდ ბევრი კარგი და საინტერესო დღე გვაქვს იქ გატარებული და ალბათ მაგიტომ და ჩემს მეგობრებსაც ეგონათ ბევრს რომ ცხოვრობდი კიევში, თუმცა ცხოვრებით არ გვიცხოვრე, უბრალოდ ბევრი საინტერესო დღე გვაქვს გატარებული. ანუკი, მინდა გავიხსენო, კახა ჰქონდა ძალიან მაგარი საფეხბურთო კარიერა. ის იყო ყველაზე ძვირად ღირებული ქართველი ფეხბურთელი, რომლის ტრანსფერშიც მილანმა უზარმაზარი თანხა გადაიხადა. როგორი იყო მისი ცოლობა მაშინ? დარწმუნებული რომ მის ცხოვრების რიტმი იქნებოდა ძალიან დატვირთული. როგორ ფიქრობ, როგორ ახერხებდი მის გვერდში დგომას და რა სირთულეები ახლდა ამას? სირთულეები იყო დაუშვათ ის რომ თამაშების დროს ძალიან ნერვიულობდი პირადად მე. იქ კიდე სხვანაირად არის, ანუ არ გვპატიობენ არც ერთ ასე ვთქვათ შეცდომას. მაგრამ ეგეთ გუნდში რომ თამაშობ, ყოველთვის შენგან ძალიან მაქსიმუმს ნელის, როგორც შენი გულშემატკივარი, ასევე გუნდი. და ძალიან ნერვიულობდი ხოლმე, იმიტომ რომ აბსოლუტურად ყველა თამაშზე ვარ ნამყოფი, რომელიც თვითონ მილანში ტარდებოდა. მithumetes მისი მეგობრები ყველანი ძალიან კარგად ერკვეოდნენ და რაც ის ძალიან საფეხბურთო გარემოში მომიწია იმ 5 წლის გატარება და ძალიან აი გამჯდარი მქონდა ფეხბურთი აი დღე აი არ გავიდოდა რომ ან არ გველაპარაკა სულთან მithumetes იტალია გიждდება ფეხბურთზე და გაზეთებიდან დაწყებული ჟურნალები ყველა ამაზე საუბრობს და ლაპარაკობს. რთული რეჟიმი ქონდა დაუშვათ ის რომ აი 40 სიცხე რომ მქონია დილით მაინც ამდგარა 8 საათზე და წასულობ. ვარჯიშს არ მახსოვს რომ რაიმე მიზეზით გაეცდინა. დაგვიანებაზე ხო საერთოდ ლაპარაკი არ არის. ძალიან მიზანდასახული იყო და პასუხისგებლობა ჰქონდა ძალიან.
მე იმით უწყობდი ხელს, რომ არ წუწუნებდი და ბედნიერი ვიყავ იმით, რომ ძალიან მნიშვნელოვანია. ალბათ ცალ-ცალკეთ გიწევდათ ხოლმე ყოფნა, ხო? კვირაში დაუშვათ 2 დღე, როდესაც ბაზაზე იყო და მე თამაში ქონდა და აი ეს პერიოდი, როდესაც უკვე გუნდთან ერთად შეკრებებზე მიდიოდა, სადღაც 10 დღე. მაგრამ ძალიან კარგად ვეწყობით ერთმანეთს და მაქსიმალურად უწყობდი ხელს, რომ კარიერა კარგად გაეგრძელებინა და თან მით უმეტეს რომ ვკითხულობდი ფორუმებზე, ძალიან ნერვიულობდნენ გულშემატკივრები, როდესაც კახა დაოჯახდა, იმიტომ რომ ეხლა მთელი ყურადღება მეუღლეზე გადავაო და შევა ფეხბურთი ისე გამოკლებოდა და რაღაც და ეს რა წავიკითხე, მაი მაქსიმალურად ჩემგან რაც იყო უწყობდი ხელს. ნამდვილად. ანუკი, როგორ ფიქრობ, როდესაც უყურებ შენს მეუღლეს, შენს ცხოვრებას ესევე? კახა როდის იყო უფრო ბედნიერი, როდესაც იყო ფეხბურთელი თუ დღეს, როდესაც ქალაქის მერია? ბედნიერი ძალიან რთული კითხვა, იმიტომ რომ დღეს ყავს 4 შვილი, მაშინ ყავდა 1, ბიბიკო რა დაიბადა მაშინ პერიოდი იმ წელს დაანება თავი. ძალიან რთულია შევადა, რომ უბრალოდ მაშინ უფრო ნაკლები პასუხისგებლობა ქონდა, უფრო თავისუფლად ცხოვრობდით. ეს ყოველ ნაბიჯს ჩვენსაც არავინ არ აკონტროლებდა. არავინ არ იყო ჩასაფრების, ძალიან სტრესულია კი. არავინ არ იყო რაღაც ჩასაფრებულ პოზიციაში. დღეს უბრალოდ არის ძალიან დაღლილი და რომ ახსენდება ხოლმე ჩემ თავთან რომ რაღაცნაირად ვიცახდი რომ აი კვირაში 2 დღე რო არ იყო და აი რომ ნერვიულობდი თურმე სად ვიყავი, იმიტომ რომ დღეს ფაქტიურად დღე ისე გავა შეიძლება საერთოდ ვერ შევხვდეთ ერთმანეთს, იმიტომ რომ მე ღამის დამხმარე არ მყავს, ბავშვი ფაქტურად 6-5 საათიდან ჩემთან არის, ბავშვის რეჟიმზე ვარ, ის გვიან მოდის, მე ცოტა ადრე ვიძინებ და ძალიან როგორ ახერხებს, საერთოდ ახერხებს, რომ ბავშვებისთვის რო გამონახლოს აი შაბათ-კვირას ხოლმე, კი, ბავშვებისთვის შაბათ-კვირას ახერხებს, რომ გამონახოს, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ბიჭების ცხოვრებაში მამის როლი. და თვითონაც ძალიან კარგად იცის თავის გამოცდილებიდან გამომდინარე, რამხელა პასუხისგებლობაა, როდესაც ბიჭების მამა ხარ და მით უმეტეს, როდესაც მათთვის შენ ხარ კუმირი. აქედან გამომდინარე ბავშვებთან ატარებს დროს, აი დღის განმავლობაში დაუშვათ სკოლიდან რო გამოყავთ ხოლმე, შეიძლება თავისთან წაიყვანოს ერთად ის და დილონ ან რაღაც პერიოდში, მაინც კვირის განმავლობაში წაახერხებს რომ. ანუკი, შენ ძალიან თავისუფალი შინაგანი სამყაროს ადამიანი ხარ. როგორი განცდა გაქვს, როდესაც გიწევს ესეთ ჩარჩოებში ყოფნა? ძალიან რთულია. პირველი რამდენიმე წელი ძალიან გამიჭირდა და ვერ გავითავისე ის სოციუმი, რა სოციუმშიც მიწევდა ყოფნა. მე არ ვიცი, მე სამე ბავშვმა ძალიან დიდი როლი ითამაშა ჩემ ცხოვრებაში და მეოთხემ საერთოდ. აი 25 წლის ასაკში ძალიან მყარად დავდექი მიწაზე და მივხვდი, რომ ის ვარდისფერი სათვალე უნდა მოვიხსნა, რითაც ადამიანებსაც უყურებდი და ზოგადად გარემოს და ვთვლი, რომ საზოგადოებამ ძალიან გამზარდა. იმიტომ რომ იყო იქ რაღაც კომენტარები, რაღაც კრიტიკა, ყველაფერი და აი სწორედ მივიღე, სწორედ გავიგე ის ჩემი იმართ გამოთქმული ფრაზებიც, კრიტიკაც და ძალიან დამეხმარე იმაში, რომ სულიერად და ფსიქოლოგიურადაც გამზარდა და ჩამომაყალიბა კი. აი ძალიან ახლოს სამეგობრო წრე თუ გაიფილტრა ამ ბოლო წლებში? კი, სამწუხაროდ კი, გაიფილტრა. ან ძალიან ბუნებრივად და თავისუფლად ეგ ყოველთვის გონია რომ ეგრეა. ისაც მე არ ყავს ბევრი მეგობარი. ერთხელზე რომ დამეტევა, იმდენი მეგობარი მყავს და მაგრამ ამის დამიხედავთ, მაინც ძალიან ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ მყავს ცოტა, მაგრამ ნამდვილი. ვისაც ენდობი. კი, ძალიან ცოტა ადამიანი, ვისაც ვენდობი, ალბათ პირველ რიგში მშობლები და ოჯახის წევრები. ანუკი, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან უყვარხარ საზოგადოებას, მე მახსოვს, რომ ბულინგის მსხვერპლიც კი გამხდარხარ. როგორი იყო მაშინ შენი რეაქცია და როგორ ახერხებდი, რომ ესეთი სიმშვიდით და პოზიტივით გეპასუხა ამ შემოტევებისთვის? ბულინგს რაც შეეხება, ერთ პერიოდი მახსოვს რაღაცა ცოტა მონტაჟიც იყო თუ რაღაც, რომ ჩემზე ცუდი დაეწერათ და აგრესია ყოფილიყო. მაგრამ როდესაც შენ აგრესიას პასუხობ აგრესიით, 100-ჯერ და 1000-ჯერ მეტ აგრესიას იღებ, რაც ადამიანს ანგრევს. აი პირველი პერიოდი რო ვთქვი, რომ სამ გავითავისებდი ყველაფერს, ხო? ძალიან განვიცდიდი, იყო დღეები, რომ საკვებსაც არ ვიღებდი და ძალიან ნერვიულობდი. მე მივხვდი, რომ იმიტომ მოდიოდა დაუშვათ ის ბულინგიც, რომ რაღაცნაირად მეც ალბათ ვაძლევდი საფუძველს. აქედან გამომდინარე ძალიან მოუკელი ჟურნალისტებთან ურთიერთობას, პრესასთან ურთიერთობას, ტელევიზიებში სიარულს და გადავწყვიტე, რომ ჩემ თავზე უფრო მეტი მემუშავა და სხვა კუთხით განვითარებულიყავი.
როცა შენ დავუშვათ აგრესიას პასუხობ პოზიტივით, ძალიან ბევრჯერ მქონია, რომ რამდენიმე ქალბატონმა ძალიან ისე ცუდად, აი პიროვნულად შეგეხო, რომელიც მე მომწონდა ის ქალბატონები გარეგნობითაც და ანუ თავისი საქმიანობითაც. და მე ამ ქალბატონს მივწერე, რომ მეთქი ჩემთვის ყოველთვის იყავით თქვენ რაღაცნაირად მისაბაძი და გული დამწყდა, რომ თქვენთვის ჩემი ეს მხარე ძალიან ცუდი იყო და ბოდიშები მომიხადა და ასე ღიად გაკრიტიკებდა. კი, ღიად მაკრიტიკებდა, მაგრამ აი ეს კრიტიკა რო ყოფილიყო სწორი, არ მივწერდი. უბრალოდ მართლა ძალიან გული მეტკინა და ძალიან ვინერვიული, იმიტომ რომ ასაკიანი ქალბატონი იყო და მაშინ რა პატარა ვიყავი 23 წლის ვიყავი. და მივწერე ესე ღიად და ძალიან კარგი საქციელი იყო. ღიად მივწერე და ვუთხარი, რომ თუ ანუ არის ჩემ თავში რაღაც ის, რაც უნდა გამოვასწორო, მე აუცილებლად გამოვასწორებ, უბრალოდ რაღაცნაირად დედის ტოლა ქალბატონისგან. რას ეხებოდა ეს კრიტიკა? აი პირადული იყო რაღაც რუსულის თემაზეც იყო, მაშინ რუსულად რომ მივეცი ინტერვიუ და ძალიან პირადსეგ წავიდნენ უკვე. მაგრამ ამის შემდეგ ნუ რაღაცნაირად ამ ქალბატონმა ბოდიში მომიხადა, მე ვინერვიულე რომ მივწერე და მოკლედ მთელი ის იყო, მაგრამ დღეს რო ხვდებით ერთმანეთს ძალიან სასიამოვნოდ და კარგად ხვდებით. აპატიე? არც ანუ კი რა თქმა უნდა. საპატიებელიც არ იყო, უბრალოდ მან თავისი აზრი გამოთქვა, ერთადერთი რაც ჩემ ცოტა ისე რაღაცნაირად მეუხერხულა ის იყო, რომ ცოტა ოდნავ პირად. ანუკი, მინდა შევეხო ბრენდს, რომელიც არა მარტო ქართველი მოდის მიმდევრებისთვის გახდა ძალიან საყვარელი. როგორ დაიწყო ბრენდის შექმნა, ანუკი? ბრენდი შეიქმნა 2013 წელს. სულ მინდოდა რომ ყოფილიყავი დიზაინერი, არ ვთვლი რომ არ წარმატებული და რაღაც განსაკუთრებული ნიჭის პატრონი, უბრალოდ ვაკეთებ იმ საქმეს, რომელიც ძალიან მიყვარს, ძალიან ბევრს შრომობ, ძალიან ბევრს. მესამე ბავშვი რო ვიყავი ორსულად. ღამის 2 საათზე მივდიოდი ხოლმე სახლში, იმიტომ რომ თელ საღამოს ატელიაში ვატარებდი. კი, ძალიან ჩართული ვარ და ჩემთვის ყოველ დეტალს, ღილს, ყველაფერს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. 2013 წელს შეიქმნა, ძალიან ისეთი ორი კერავით დავიწყე, პატარა ატელიე მქონდა. მე ერთი ვნახე რომ ხალხს ხალხისგან მოთხოვნა იყო პროდუქციაზე, მე მესამე, მეოთხე და უკვე მივხვდი რომ იქ ვეღარ ვეტეოდი და გადავწყვეტეთ გაფართოება და ყველაფერი მოხდა ძალიან თავისით. წავედით პარიზში, შოურუმში და პირველივე სეზონზე ძალიან საინტერესო და კარგი მაღაზიებისგან მივიღე შეკვეთა. და ეს იყო ჩემთვის სიგნალი, რომ ვაკეთებდი სწორ საქმეს. მე ვიცი რომ ერთ-ერთ მოდის კვირეულზე ანა ვინტურის დიდი კომპლიმენტების დაიმსახურა შენმა ბრენდმა. ეს იყო, როდესაც მილანის მოდის კვირეულის ფარგლებში მოვხვდი ვოგი ტალენტის ერთ-ერთ დიზაინერად, ასე ვთქვათ, 5 დიზაინერი ყავდათ და მაშინ ფრანკა სოზანი იტალიური ვოგის რედაქტორი ცოცხალი იყო და მასთან ერთად მოვიდა ანა ვინტური, რომლის იქით მოდის სფეროში ადამიანი არ არსებობს. და ძალიან მოეწონა ხელნაკეთი ფეხსაცმელები, ის ქურთუკები, ჯინსის, ნაქსოვები, რაც მაშინ მქონდა და მისგან რომ მივიღე კომპლიმენტი, ეს იყო ჩემთვის ყველაზე დიდი წარმატება, რაც მქონია. ბაფთებზე რატო ატყდა ახლა ესეთი აჟიოტაჟი როგორ? არ ვიცი რატო. უბრალოდ მგონია რომ ყველას თავისი აზრი აქვს, რა თქმა უნდა, მაგრამ დიდი აჟიოტაჟი მოყვა, ამ დიდ აჟიოტაჟს ბევრი მომხმარებელიც მოყვა, იმიტომ რომ თუ იცოდა დაუშვათ 50-მა ადამიანმა, ამ აჟიოტაჟის შემდეგ მოვიდა ძალიან ბევრი ქალბატონი და ძალიან ბედნიერებმა შეიძინეს და იქ რაღაცნაირად გაიჟღერა ფრაზა, რომ თითქოს ფასზე და მე მგონი ძალიან მისაღები ფასი აქვს, ფასთან შედარებით მithumetes. მისაღები ფასია კიდევ იმ მხრივ, რომ ის გოგონები, რომელიც ჩემთან მუშაობენ და ამას აკეთებენ, მე მათ შრომას ვაფასებ და კიდე სახელნაკეთია ეს არის სუმფლიანად აბსოლუტურად ყველაფერი ხელნაკეთი და ძალიან დიდ დროს ანდომებენ თითოეული ყვავილის ამოქარგოს და ვისაც უმშავია ხელით იცის როგორი შრომატევადი და როგორი რთულია თვალი, თითი ან ყველაფერი მუშაობს ამ პროცესში. ხშირად მნიშვნელოვან შეხვედრებზე საკუთარი ბრენდის ტანსაცმელი გაცვია. ნერვიულობ ხოლმე, მოგიწონებენ თუ არა ჩაცმულობას? ალბათ არა, იმიტომ რომ ვცდილობ ხოლმე რომ ეს განსაკუთრებული აქცენტები არ გავაკეთო ხოლმე არც სილუეტზე, არც მოკლეზე, ანუ ქვედა ბოლოს სიგრძეზე. აქედან გამომდინარე, ყოველთვის ვიცი ხოლმე წესწარ რა შეხვედრა არის ხოლმე, ან როგორი მიღებაა და ყოველთვის ვცდილობ რომ შესაბამისი პროტოკოლი დავიცვა ხოლმე.
რა თქმა უნდა, ხანდახან არის ხოლმე მომენტი, რომ შეიძლება რომელიმე ადამიანს რაღაც არ მოეწონოს, მაგრამ ამასაც ვფიქრობ, რომ ეს ძალიან ბუნებრივია. რა თქმა უნდა. ანუ კი, სხვა ქართველი დიზაინერების პოპულარიზაციაზე თუ გიფიქრიათ? კი, როგორ არა, მაქვს რამდენიმე ქართველი დიზაინერის სამოსი. ყველასთან ძალიან ახლო და კარგი ურთიერთობა მაქვს და ვფიქრობ, რომ ძალიან კარგად ვითარდება ქართული მოდის სფერო. ბევრი ძალიან ნიჭიერი დიზაინერი წამოვიდა. აი შოურუმები, რომელიც კეთდება მოდის კურეულის ფარგლებში, მილანი იქნება თუ პარიზი, იქ კიდევ უფრო დავახლოვდით და კიდევ უფრო გვეხმარება ყველას ერთმანეთის წარმატება. განსაკუთრებულ, ასე ვთქვათ, მხარდაჭერას უცხადებ ხოლმე თბილისში, როდესაც არის მოდის კვირაული. იმიტომ რომ ხშირად მაბარებენ ხოლმე მერსედესის მოდის კვირაულის, ასე ვთქვათ, ინსტაგრამ გვერდს, სადაც უნდა გავაპირო მაქსიმალურად ქართველი დიზაინერები. აქედან გამომდინარე, ვცდილობ, რომ ყველა ჩვენებაზე წავიდე, მაქსიმალურად გავაშუქო და ინტერვიუები ჩავწერო ხოლმე მათთან, ასე ვთქვათ, ინსპირაციებთან დაკავშირებით. ვიცი რომ თვითონ ძალიან ნერვიულობ საკუთარ ჩვენებაზე. წაკითხული მაქვს რომ ტაშის ხმაც კი არ მესმის ხოლმე. როგორი განცდაა, როდესაც ყველაფერი საჯაროდ გამოგავს, რაზეც ამდენი ხანი მუშაობდი. აი ამაზე დიდი ნერვიულობა, არ ვიცი, მაგ აი ეს 10 წუთი ხოლმე რა ჩვენება როგორც გრძელდება და რამდენიმე წამი გამოვდივარ ხოლმე, ყველა მეჩხუბება რომ რატომ არ გამოდიხარ ბოლომდე, რატო არ ესალმები ყველას ფიზიკურად ვერ მივახცევ იქამდე, ალბათ მართლა გული გამისკდება, იმიტომ რომ ძალიან ნერვიულობ ხოლმე, ძალიან რთულია, როდესაც შენს ნაშრომს და არა მარტო ჩემი გუნდის ეს საჯაროდ ამდენი ხალხის წინაშე ვაჩვენებ, იმიტომ რომ ბევრი ისეთი სტუმარი ჩამოდის, რომელიც ძალიან კარგად ერკვევა ძალიან დამალულ დეტალებშიც კი. და მით უმეტეს ქართველი მომხმარებლისგან ხოლმე ყოველთვის ველოდები რაღაცნაირ შეფასებებს. ოჯახის წევრებიდან ვინ არის ყველაზე დიდი კრიტიკოსი შენი ნამუშევრის? დედაჩემს ვერ ვიტყვი, მაგრამ დედაჩემს ყველაფერი მოწონს, რასაც ამი ერთ-ერთი ყველაზე ისეთი მომხმარებელია ჩემი. ალბათ ხანდახან უფრო მამა ჩემი ხოლმე რაღაცებს მაკრიტიკებს, მაგრამ არქიტექტორია. ძალიან კარგად ხატავს და სხვანაირად უყურებს ხოლმე. დედაჩემს უფრო ვიზუალურ მხარეს აფასებს და მომჩეს თუ რამე დეტალი ხო და სულ ყველაფერზე ხოლმე მეუბნება რაღაცებს. რამდენადაც ვიცი მეუღლეც ახერხებს ხოლმე რომ დაესწროს ჩვენება. კი, ცდილობს ხოლმე, მაგალითად ახლა ბოლო ჩვენება, როდესაც მქონდა თბილისის თემაზე, იქ სამწუხაროდ ვერ მოვიდა და ძალიან გული დამწყნა, მაგრამ სულ ცდილობს ხოლმე რომ ხარი დამიჭიროს ამ დღეს. ანუკი, ვიცი რომ შენი ინსპირაცია რუსი სუპერმოდელი ნატალია ვოდიანოვა, რომელიც ბევრ ქველმოქმედებას ეწევა. თვითონ რამდენად ახერხებ ქველმოქმედებას? აი ქველმოქმედებას რაც შეეხება, ეხლა დავუბრუნდები ისევ კრიტიკის თემას. ძალიან ბევრჯერ წამიკითხავს და რო ვთქვი, რომ საზოგადოებამ ძალიან დიდი როლი ითამაშა ჩემ გაზრდაში და პიროვნებად ჩამოყალიბებაში, ზუსტად მაგას გულისხმობ, რომ აი ეს პატარა გოგო, რომელსაც ყველაფერი უხაროდა და რაღაცნაირად ვერ გაითავისა ის ადგილი და დრო, და სივრცე, რაშიც მოუწია ცხოვრება. ზუსტად ამ საზოგადოებისგან წამოვიდა ის კრიტიკა, რომ მაქსიმალურად ჩავერთო ქველმოქმედებაში. გაკეთებული აქვს პროექტი, რომელზეც ძალიან ბევრმა ადამიანმა იმუშავა და მინდა რომ ძალიან სწორი ხაზით წავიდე და საბოლოოდ ალბათ გავაკეთებ ამ ფონდის პრეზენტაციას, რომელიც ძირითადად მოიცავს ბავშვებს, ბავშვების განათლებას, რომ მომავალ თაობას მივცეთ მეორადი პროფესიები, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია მომავლისთვისაც და ქვეყნისთვისაც, და ბავშვები, რომლებიც არიან სოციალურად დაუცველები. და კიდევ ბევრი მიმართულებებია. ზუსტად აი ამ კუთხით გახდა კიდევ ნატალია ჩემი ინსპირაცია, რომ ყველაფერთან ერთად მრავალშვილიანი დედა არის, კარგად გამოიყურება მოდის სფეროში და ამ ყველაფერთან ერთად აქვს ძალიან სწორი ხაზი არჩეული, რომ ეხმარება ძალიან ბევრ ადამიანს. იმის დამიხედავთ, რომ ჩემი ოჯახი ყოველთვის ცდილობს რომ ყველას დაეხმაროს, მაინც უფრო მეც ითხოვენ ხოლმე პოლიტიკოსის მეუღლისგან. და ამიტომ გადავწყვიტე, მარტო ამიტომაც არა, რაღაცნაირად სულიერმა სამყარომაც რაც შინაგანად მეორე მეც, ასე ვთქვათ, მომთხოვა, რომ ეს გავაკეთო. კახაც ცდილობს ძალიან ხშირად ქველმოქმედებას და აკეთებს კიდევაც. როდესაც მოდის უმადურობა მის მიმართ, თქვენი ოჯახის მიმართ, როგორ რეაგირებს თვითონ და როგორ უჭერ ამ დროს ხარს? აღარ გვაქვს რეაქცია მართლა. იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რა გაგვიკეთებია და როგორ და ამაზე არასდროს საჯარო თავს საუბრობს და უმადური შეიძლება
შვილი გამოგადგეს ბოლოს ხო, ყველაფერი გაუკეთო და გაიზარდოს და გითხრას რომ რა გაგიკეთებიო. აქედან გამომდინარე ვერ მოთხოვთ სხვა ადამიანს რომ უმადური არ იყოს და ვერც გაზრდი. უბრალოდ უნდა აკეთო შენი საქმე და ამან არ უნდა შეგიშალოს იმაში ხელი რომ სხვებსაც დაეხმარო. ანუ ყოველთვის ხარ ძალიან თვითკრიტიკული, რაც მე ძალიან მომწონს და ყოველთვის ამბობ რომ შენ მეტი შეგიძლია, შენ თავს ეუბნები ყოველთვის ეს. რა არის ის მიზანი, რომლის მიღწევის შემდეგაც ჩათვლი რომ უკვე გააკეთე ის, რის სურვილიც გქონდა? და შეაქებ საკუთარ თავს. ჩემ თავს შევაქებ ალბათ, როდესაც მექნება ძალიან კარგად და ყარად და ძლიერი, ასე ვთქვათ, ჩემი ბრენდი, რომელიც ბევრ კარგ მაღაზიაში გაიყიდება, როდესაც ჩემი შვილები იქნებიან კარგი ადამიანები, კარგი პიროვნებები და როდესაც სადღაც ალბათ 50-60 წლის ასაკში მექნება ჩემი პირადი ვენახი ბაღი და ბოსტანი, თავისი ცხენებით და ყველაფრით, აი მართლა მაშინ ალბათ შეველი. კი, მართლა. აი მეოთხე ბავშვის მერე რა ვთქვი რომ ძალიან ბევრი რამ შეიცვალა ჩემ ცხოვრებაში და თვითონ დამოკიდებულებაში ბუნების მიმართ. უფრო მეტად მიზიდავს დღეს ბუნება და უფრო მეტად მინდა რომ ქალაქიდან შორს ვიყო. სად ცხოვრობდი? არ ვიცი, ალბათ ძალიან მაღალმთიან სოფელში. სადაც ყოველ დილით იქნება ნისლი და აი ძროხები რო დადიან და ზარი რო კიდიათ აქ და ის ზარის ხმა რო გაღვიძევს, აი გარი ჩემთვის რა საკიდე მიცხოვრობდი ეს ადგილას. დღეს მკითხო დღესვე წავიდოდი, მაგრამ ფიზიკურად ბავშვები, მეუღლე ის არ მაძლევს. მაგრამ ალბათ 35 წლიდან სიამოვნებით წავიდოდი. შვილებზე მომიყევი შენს 4 საოცარ ბიჭზე. როგორ შეეგუნა პატარას დაბადებას? ხო არ ქონდათ ეგოიზმი? უფროსი ძალიან ელოდებოდა და უბედნიერესი იყო. ბავშვებმაც 6 თვის ორსული უყავი რომ გაიგეს რომ პატარა ეყოლებოდათ. სქეს არ ვეუბნებოდით არავის. თვითონ იცოდი, მალევე გაიგე? კი, სქეს ჩვენ. მე მინდოდა კახასთვის რომ დამემალა და ისე მოხდა რომ ექიმა კახას დაურეკა. ძალიან კარგად არის ყველაფერი და გილოცავთ და ესეც ბიჭიაო და სახში რომ მოვიდა და რომ ნახე რაღაცნაირად მექცეო და აი რაღაცნაირად ვიგრძენი და ეგრევე მივხვდი რომ ექიმს ქონდა დარეკილი, იმიტომ რომ იმ დღეს ველოდებოდი იმეილზე პასუხებს. როგორ იქცოდა გახარებული თუ? ანუ გახარებული თავისთავად იქნებოდა. გახარებული იყო და მალავდა ამ სიხარულს რაღაცნაირად იყო რა, არა, ვერ ვიტყვი სიტყვებით და მაშინ მივხვდი რომ თაითმაც პირობა მივეცით რომ სქეს არ გავიგებდით, მაგრამ მე მაინც ჩავწერე იქ სისხლის ანალიზს რომ მიხებდნენ რომ გაინტერესებდა სქესი ბუნებრივი. ბავშვი მოკაიგეს 6 თვის ორსული რომ ვიყავი და ძალიან ბედნიერები იყვნენ, მესამე ვერ აღიქვა. მესამე თვითონაც პატარაა. ხო და დღემდე მეუბნება შენი ბავშვი ტირის და შენ შულს მიხედე და ის ორი ძალიან გახარებულები იყო. უფროსი განსაკუთრებით, უფროსი ბიჭი როდესაც სამშობლოში ვიყავი, პირველ ღამეს თავი გაიგიჟდა, იტირა, რომ ანუკას უნდა დავრჩეო და მთელი ღამე ჩემთან ერთად იყო. რამდენი წლის არის? ბუბუკა არის 10 გახდება ახლა ივლისში 9 წლის. შენ უფრო გავს თვისებებით თუ მამას? მამამ მსგავს იმითი, რომ აი ეს სიყვარულს ვერ გამოხატავს და შიგნიდან იწვება და თანარჩენი აბსოლუტურად ყველაფერში მე მგავს. როგორი მიდგომა გაქვს ბავშვების მიმართ? დატვირთულები არიან თუ? მე ვარ ძალიან მკაცრი დედა, იმისთან მიუხედავად რომ ესე არ მეტყობა სიმკაცრე, ბავშვებს ჩემი ძალიან დიდი შიშიც აქვთ, რიდიც აქვთ. ძალიან დატვირთულები არიან. ანუ ვუთხარი თვითონ გააკეთეს არჩევანი, არ არის ისე რომ დავუშვათ ხატოზე არ უნდათ სიარული და ძალით დამყავს, თვითონ უნდათ რომ ხედავ ბავშვებში დავუშვათ პოტენციალს რომ ერთს ძალიან კარგად აქვს იმის ნიჭი რომ ენები შეითავსოს და თვითონ თხოვარ უსულის და ფრანგულის სწავლა დავუმატე. ბუბუ მხოლოდ სპორტზე არის და ორიენტირებული და სპორტით არის დაკავებული. ფეხბურთის ნიჭი. არ ვიცი, მე მგონია რომ თუ მოიდომებენ ყველას აქვს შანსი, უბრალოდ მეორე ყავს ფიზიკურად ძალიან ძლიერი ბიბი. კახაბერ ჟუნიორი ასე ვთქვათ, ფიზიკურად არის ძალიან ძლიერი და ესეთი აი ბავშვი რომელიც არ იხლება, მთელი დღე შეუძლია ირბინოს და არ იხლება და რაღაცეთ მასზე გვაქვს ხოლმე უფრო აქცენტი, მაგრამ ეს არ უნდა ფეხბურთი. ვატარებთ, მაგრამ არაფრით არ შედის ხოლმე უკვე თამაშის დროს. კახას ალბათ ბუნებრივია დიდი სურვილი აქვს, რომ რომელიმე ფეხბურთელი იყოს. და კი, ძალიან უნდა, მაგრამ კახასთვის თავარი და მნიშვნელოვანი ის არის, რომ ანუ ჯანსაღი და ჯანმრთელი კარგი ადამიანები გავზარდოთ. და
ვაჭი ყავს ბავშვად არ აღვიქოთ ვაჭის ოჯახში, ის არის პიროვნება, ადამიანი, ლიდერი, რომელიც მართავს თავის ძმებს, თვითონ ეუბნება როგორ უნდა ითამაშონ, უწერს ტაქტიკას და ყველაფერს, დღის გეგმას აკეთებს ვაჭე. და ისე უსრულებს გეგმას თავის დროს, რომ ისინი ვერ ხვდებიან. გონიათ რომ ეს უნდა იყოს. მე ვარ დედა, რომლის შვილებსაც არ აქვთ არც აიფონები და არც ისეთი სვირადღირებული ტელეფონები, არც ინტერნეტით სარგებლობენ. საერთოდ თუ რაღაც გარკვეული შეზღუდული? არა, საერთოდ. შეიძლება ჩემთან ერთად რო იყვნენ რაღაც ან ექიმს რო ველოდებით რაღაც ეგეთ პერიოდში შეიძლება მოუწიოს აი 10-15 წუთი. არ აპროტესტებენ? არა. არც სოციალური ქსელები ბუბუ იმასაც ნერვიულობს ხოლმე, როდესაც მისი ფოტო რომელიმე ინტერნეტ გამოცემაში იდება ხოლმე და ძალიან განიცდის ამას, იმიტომ რომ იცის ჩემი უფლებების დარღვევა არ მეკითხებიან, იქნებ მე არ მომწონს აქ ჩემი თავი. ჯანსაღი დამოკიდებულება. და აქთან გამომდინარე ბუბუც ძალიან იშვიათად მაღებინებს ხოლმე ფოტოებს, დადებაზე საუბარი არ არის, მის ნებართვის გარეშე საერთოდ არაფერს არ ვაკეთებ. პატარები არ არიან ეგრე და არ აპროტესტებენ პირიქით. მაგალითად გიждდებიან ცხელ წებოზე, რომელიც თოფში იდება და ამ ცხელი წებოთი ქმნიან ძალიან ბევრ საინტერესო ფიგურებს. დღის განმავლობაში, როდესაც სახში მოდიან ხოლმე, ადრე ვაცინებ 8 საათზე უკვე ვაწვენ ხოლმე ბავშვებს და ყველასის ეს არის 8-ზე ვაწვენ. იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ბავშვებმა მინიმუმ 11 საათიანი ციკლი მაინც შეასრულონ, 12 არის იდეალური. დილით ძალიან ადრე დგებიან, იმიტომ რომ წნეთიდან დადიან დიდი ღომში სკოლაში და სადღაც 40 წუთი არის გზაში. აქ რა გამომდინარე, ადრე წვებიან და არც მაგას არ მიპროტესტებენ პირიქით. ანუკი, ამოვიკითხე, რომ ჩანთით ყოველთვის დაგაქვს ბებიის ჯადოსნური სარკე. მაინტერესებს ზოგადად თუ აქცევ ესეთ სიმბოლიკას ყურადღებას? კი, ვაქცევ, იმიტომ რომ ყველა ნივთი მით უმეტეს რომელიც ოჯახიდან გადმოგეცემა და რომელიც უკვე ნებისმიერ ადამიანის მოხმარებულია, აქვს თავისი ენერგეტიკა და აურა. თუ ის სიყვარულით არის შენ მიმართ ბოძებული, რაღაცნაირად არ შეიძლება წარმატებაში არ დაგეხმაროს, მაგრამ ყოველთვის ქსიამოვნებს ამ ნივთის ან ხელშეღება, ან მით უმეტეს სარკე ძალიან ისეთია. ხო, დიდი დატვირთვა. კი, სარკე ძალიან დიდი დატვირთვა აქვს და მანამდე დედაჩემს ჰქონდა და მე დედაჩემმა უკვე მე გადმომილოცა და რაღაცა რო ვიხედავი ხოლმე არ ვიცი, შეიძლება განწყობის მომენტია სხვანაირად ვუყურებ ჩემს თავს, ხო? ნამდვილად. ანუკი, როგორ ხარ გაბრაზებული? ხშირად ბრაზდები? გაბრაზებული? კი, ბრაზდები ხოლმე. ბავშვებთან ძირითადად ემოციით ვცდილობ, რომ ჩემ თავი აკონტროლო და ყვირილი და რაღაც სიმართლე გითხრა დიდად არ გამომდის. აი ძალიან ცუდი თვისება მაქვს, რომ ყველაფერს ხოლმე შიგნით ვწვავ. რაც არ არის კარგი და ვცდილობ, რომ ამაზე ვიმუშაო და არ გამომდის. აი ესე ან წყენას რაღაცას ხოლმე ხშირად არ ვიცი გამოხატვა. შეიძლება ისე მეწონოს რაღაც, რომ ეს ადამიანი საერთოდ ვერ მიხვდეს. მე ვიგროვ და ძალიან პატარა რაღაცაზე უცებ ყველანაირ ძაბს ვჭრი, რაც ძალიან ცუდი, იმიტომ რომ იმან უნდა იცოდეს შენ რა გეწყინა. და გაბრაზებული, აი არ ძალიან რთული ალბათ მე რომ გამომიყვანოთ მდგომარეობიდან. კახასთან მიმართებაში თუ ჩხუბობთ ხოლმე? ნეტა ვიჩხუბო, იმიტომ რომ საერთოდ ვერ ვნახულობ და ანუ ის 2 საათი რასაც ვნახულობ ისიც აი ფიზიკურად აღარ გრჩება დრო და იმას ვიცახდი რომ ეხლა თვითონ კახაც არ არის კონფლიქტური ადამიანი და ძალიან ხშირად ბევრ რაღაცას მithმობს. ალბათ ასაკიც, ჰოროსკოპიც რაღაც ყველაფერი ერთმანეთს ემთხვევა. და ძალიან დამთმობია და მეც არ ვარ ესეთი ტიპი რომ რაღაც კონფლიქტი შევქმნა ხოლმე. შეიძლება რაღაცაზე ვიკამათოთ, მაგრამ მაგ კამათისთვისაც არ გვაქვს ფიზიკურად. აი დღეს, როდესაც კახას აქვს თავისუფალი დღე, როგორ ატარებთ იმ დღეს? ერთი ჩვეულებრივი დღე, სულ ერთ ბავშვებთან ერთად. სულ ბავშვებთან ერთად ვართ. ვცდილობთ რომ ქალაქიდან გავიდეთ ხოლმე. ზედათ ალბათ უფრო იქ ყაზბეგისკენ ვიდივართ, იმიტომ რომ ბავშვებს ძალიან უყვართ თოვლი. და ხან ვაცრიალებთ ხოლმე და ძირითადად აი ეს ძალიან ოჯახურ ჩვეულებრივად ვერთობით როგორც ყველა ნორმალური ოჯახი. რა არის ის თვისება, რომელსაც შეცვლით შენს თავში? აი ეგ პირველ რიგში ეს წყენებს რო ვიგროვებ, კიდე რა შევცვლით ცოტა იმის და მივხედავთ რომ ძალიან შრომის მოყვარე ვარ და ვთვლი რომ კიდე უფრო მეტი შემიძლია, იმიტომ ვთვლი რომ კიდე უფრო მეტი შემიძლია, რომ აი ეს რაღაცა ზარმაცი თვისებები ხაჩავს უკან. ესეც შენი თვითკრიტიკულობის ნაწილია მგონი. არ ვიცი, შეიძლება. ცოტა ზარმაცი ვარ, ცოტა. აი სამომავლო გეგმები როგორი გაქვს?
მინდა რომ ნახო ძალიან სწორი ადამიანი, რომელსაც დაახლოებით ალბათ 10 წელიწადში ჩავაბარებ ბრენდს და უკვე კარგ რელსებზე რო იდგება თვითონ ინერციით წავა. და რაც გითხარით, ну რა თქმა უნდა ბავშვების სწავლა განათლებაში ძალიან აქტიურად ვარ ჩართული და აბსოლუტურად აი სახლის თემები რაც არის, ვთვლი რომ დღევანდელი 21 საუკუნის ქალბატონები არიან გმირები. ყველა ქალი არის მენეჯერი, ხშირად არის ითვისებენ მამაკაცის ფუნქციებსაც და აი ბავშვებს რო გავუშვებ, არ ვიცი თუ წავლენ სასწავლებლად უცხოეთში ან თუ თბილისში დარჩებენ, არ აქვს მნიშვნელობა, ძალიან მინდა რომ წავიდე. იქ მაღალთიან სოფელში და ჩემი ცხენები მყავდეს, აი ძალიან მინდა. კიდე შვილი გაეჩინა. მეხუთე? იცი რა არის ნიკოლას რომ უყურებ. ნიკოლასის დაბადება ჩვენ ცხოვრებაში იყო. იმის დამივხედავთ, რომ სამი შვილი ყავს. ძალიან დიდი საჩუქარი. არ ვიცი, ასაკმა განაპირობა ეს ყველაფერი, თუ უკვე სხვანაირად აღვიქვით. მე ყოველ შემთხვევაში ესე ვიყავი, რომ ერთი ღამე ამძინებია ბავშვის გარეშე, ანუ ძალიან აქტიური დედა ვარ. ძალიან ბევრი რამე შეიცვალა ჩვენ ცხოვრებაში და ჩემ ჩვეულებრივ დღე არ არსებობს. ყველა დღე არის არაჩვეულებრივი, იმიტომ რომ ვიძინებ ნიკოლასთან ერთად და ვიღვიძებთ ერთად. და ბავშვი არის დილით უბედნიერესი, როცა მხედავს მე და ეს არის ჩემთვის ყველაფერი. დანარჩენი ბავშვები არა პროტესტებენ, ამათ ცალკე. არა, იმათაც არ ვაკლებ ყურადღებას და იმიტომ. სადა მესამეს აქვს რაღაცნაირად რომ მე უნდა მაგალითად აი მოდი დაელაპარაკე თამაში რაღაცა ხელი მტკივა წელი მტკივა თავი მტკივა ვერ მოვალ შეხედე ძაღლი გაიქცა უნდა გავეკიდა და მიზეზებს იგონებს ხოლმე მაგრამ მალე დამეგობრდებიან ხო და მეოთხე ბავშვიდან შოკი იყო ჩემთვის რომ გავიგე რომ ფეხბურთზე ვიყავი და იმდენად გაოგნებული ვიყავი მე და ჩემი ექიმიც მეხუთეზე არ ვიცი ვერაფერს ვერ გეტყვი იმიტომ რომ ვიძახე გაქვს განსაკუთრებული დამოკიდებულება რომ გოგო აუცილებლად უნდა გყავდეს უკვე იმდენად ბიჭების დედა ვარ. აი ჩემ მეგობრებს ვისაწყოთ გოგონები. რაღაცნაირად ან რომ იტოვებენ ან რაღაც ერთად რო ვარ თუნდაც 15 წუთი ვერ ვეგუები მათ ლაპარაკს რაღაც ცოტა უფრო ბიჭებს უფრო ვარ ბიჭების დედა ხო და არ ვიცი თუ მოხდება ჩემ ფორმაში სასწაული რომ მეხუთე გოგო რო ვიცოდე მეხუთე გოგო მეყოლება მართლა გავაჩენ იმის და მიხედავთ რომ 4 საკეის რომ აქვს მგონი მაინც გააჩენ იმიტომ რომ ძალიან ახალგაზრდა ხარ აი ვნახოთ არ ვიცი ანუკი დიდი წარმატება მინდა გისურვო ყველა შენს წამოწყება შენს არაჩვეულებრივ ოჯახთან ერთად და გითხრა დიდი მადლობა რომ ეყავით ჩემი გადაცემა They don't wanna let you in it. You drop your back to the floor and you're asking what's happening. It's getting late now, hey now. Enough of the arguments. But she sips the Coca-Cola. She can't tell the difference yet. That's what you're coming for, but